მოგესალმებით, მე ვარ სოფი, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს YouTube სარხზე. დღევანდელი ვიდეოს თემა არის კითხვის წესები ინგლისურში. ჩემი აზრით ძალიან აქტუალური თემაა და ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ინგლისურში კითხვის წესები სრულიად განსხვავდება ჩვენი მშობლიური ენისგან. შესაბამისად, სიტყვების წარმოთქმა არის საკმაოდ დიდი სირთულე. ამიტომ მოდით ვისწავლოთ, როგორ წავიკითხოთ ესე თუ ის სიტყვა და ვისწავლოთ წესები, რომელიც დაგეხმარებათ მომავალში. მოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ ახალი ვიდეო გაკვეთილები, ასევე მე სტუმრეთ ინსტაგრამზე, იმიტომ რომ იქაც გიზიარებთ უამრავ სასარგებლო მასალას. ჩვენ კი დავიწყოთ. და პირველი ასოთა შეთანხმება არის CH. CH. CH იკითხება როგორც CH. CH იკითხება როგორც CH. Ч. Вот это შევხედოთ სიტყვებს. პირველი სიტყვა არის children. Children. ხაზგასმული მაქვს CH. CH იკითხება როგორც ch, ამიტომ პირველი სიტყვა იკითხება როგორც children. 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 Ч. მეორე სიტყვა ასევე იწყება ასოთა შეთანხმებით CH, ამიტომ იკითხება როგორც chin. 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 Children, chin. იმიტომ რომ ორივე იწყება CH-ით. CH იკითხება როგორც CH. Children, chin. მესამე სიტყვა იკითხება როგორც cheap. Cheap. იმიტომ რომ ასევე იწყება CH-ით. CH იკითხება როგორც CH. ამიტომ მესამე სიტყვას იკითხება როგორც cheap. CH. Cheap. Children, chin, chip. მეოთხე სიტყვა იკითხება როგორც chill. Chill. Ch. Chill. იმიტომ რომ იწყება CH-ით. CH იკითხება როგორც ch. Chill. Chill. Children, chin, chip, chill. და მეხუთე სიტყვა იკითხება როგორც chest. Chest. CH. Ch. Children, children, chin, chin, cheap, cheap, chill, chill, chest, chest. შემდეგი ასოთა შეთანხმება არის SH. SH. SH იკითხება როგორც SH. SH. SH იკითხება როგორც SH. მოდით შევხედოთ სიტყვებს. პირველი სიტყვა არის shall. Shall. იწყება SH-ით, ამიტომ ეს SH უნდა წავიკითხოთ ერთად და იკითხება როგორც shall. Shall. Sh. Shall. მეორე სიტყვა ასევე იწყება SH-ით და იკითხება როგორც shore. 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 Sh. Shore. Or shall. Shore. SH იკითხება როგორც sh. მესამე სიტყვა არის shelf. Shelf. CH-ით იწყება ეს სიტყვაც, ამიტომ იკითხება როგორც sh. ერთად უნდა წავიკითხოთ, ამიტომ ხაზგასმული მაქვს shelf. Shelf. Ho shall. Shore. Shelf. Sh. მეოთხე სიტყვა არის shrimp. Sh. Shrimp. Shrimp. სიტყვა იწყება sh-ით. Shall. Shore, shelf, shrimp. და ბოლო სიტყვა არის show. Show. ეს სიტყვა ცნობილია თქვენთვის. Sh. Show. Show. გავიმეორებ. SH იკითხება როგორც sh. Shall. Shall. Shore. Shore. Shelf. Shelf. Shrimp. Shrimp. Show. Show. შემდეგი ასო შეთანხმება არის TH. იკითხება ორნაირად, ამ გვერდზე არის პირველი წარმოთქმის წესი და შემდეგ გადავალთ სხვა ვარიანტზე. TH იკითხება როგორც F. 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 დაიმახსოვრეთ, ეს არ არის S. ეს არ არის Z. ეს არ არის F. ეს არის F. F. იმისთვის, რომ თქვათ ბგერა რომელიც არ გვაქვს ქართულ ანბანში, შესაბამისად ჩვენთვის ცოტა რთულია. პირველ რიგში ენა უნდა მოათავსოთ კბილებს შორის და მერე უკვე თქვათ ბგერა. ფ.
როდესაც ამბობთ სიტყვებს, რომელიც იწყება, ან რომელშიც არის TH, ენა ამ მომენტში უნდა კონდეთ კბილებს შორის. Ф. Ф. Და ასე არ გამოგივათარ ც, არ ც ფ და ასე შემდეგ. Модит შევხედოთ სიტყვებს. Первая სიტყვა არის think. Think. Ენა კბილებს შორის. Ф. Think. Ф. Think. Think. Мესამე სიტყვა ასევე იწყება TH-ით, ამიტომ იკითხება როგორც theft. Theft. Ф. Theft. TH. Ф. Theft. Theft. მეოთხე სიტყვაში ასევე გვაქვს TH, ამიტომ ასევე ვიწყებთ, ამიტომ ასევე ვიყენებთ ბერას. Ф. Throw. Throw. Ф. Throw. Throw. Ф. Throw. როდესაც ამბობთ ბერას ф, ენა უნდა კონდეთ კბილებს შორის. ბოლო სიტყვაც ასევე იწყება TH და იკითხება როგორც thunder. Thunder. Ф. Thunder. Thunder. Модит გავიმეოროთ. TH პირველი ვარიანტი. Ф. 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 Think. Think. Thing. Theft. Theft. Throw. Throw. Thunder. Thunder. ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტი ამ ასოთა შეთანხმების არის the. The. ამ შემთხვევაშიც ასევე ენა უნდა კონდეთ კბილებს შორის. თუ არ გექნებათ გამოგივათ ან z ან d და ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. z ან d არ უნდა გამოგივიდეთ. ამიტომ ენა კბილებს შორის და მერე ამბობთ გერას. The. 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 Okay? Модит ნახოთ მაგალითები. პირველი არის the. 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 Артикли. The. The. იმიტომ რომ იწყება TH-ით. მეორე სიტყვა ასევე იწყება TH-ით და იკითხება როგორც this. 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 The. This. მესამე სიტყვა ასევე იწყება TH-ით და იკითხება როგორც that. The. That. That. ენა კბილებს შორის, okay? That. TH. The. That. მეოთხე სიტყვა ასევე იწყება TH-ით, შესაბამისად იკითხება როგორც there. There. The. There. და ბოლო სიტყვა ასევე იწყება TH-ით, ამიტომ იკითხება როგორც they. The. They. They. The. They. ენა კბილებს შორის, როდესაც ამბობთ გერას. They. მოდით გავიმეოროთ. TH მეორე ვარიანტი არის the. მაგალითად, the. The. This. This. That. That. There. There. They. They. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ ასოთა შეთანხმებაზე, რომელიც არის PH. და რომელიც ხშირად არასწორად იკითხება როგორც ფ. როგორც ფ არ უნდა წაიკითხოთ, უნდა წაიკითხოთ როგორც ფ. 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 მიუხედავად იმისა, რომ ინგლისურ სამბანში არის ასოფგერა ფ, მაინც PH არის ერთ-ერთი ვარიანტი, თუ როგორ შეგიძლიათ დაწეროთ სიტყვა, რომელშიც არის ფ. ფ. PH რო ხედავთ, ეს არ არის ფ, ეს არის ფ. ფ. მაგალითად phone. F. Phone. იწყება PH-ით, ამიტომ იკითხება როგორც F. Phone. Phone. მეორე სიტყვა ასევე იწყება PH-ით, ამიტომ იკითხება როგორც pharmacy. F. Pharmacy. F. Pharmacy. Phone. Pharmacy. მესამე სიტყვა ასევე იწყება PH-ით და ვკითხულობთ როგორც phobia. Phobia. F. Phobia. Phone, pharmacy, phobia. მეოთხე სიტყვა იწყება PH-ით, შესაბამისად იკითხება როგორც F. Phrase. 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 F. Phrase. Phone, pharmacy, phobia, phrase. და ბოლო სიტყვა არ იწყება PH-ით, მაგრამ PH გვაქვს შუაში. მაინც უნდა წავიკითხოთ როგორც F, იმიტომ რომ PH ყოველთვის იკითხება როგორც f. და ეს სიტყვა იკითხება როგორც elephant.
elephant, f, elephant. Gavimeorot, ph, f, phone, phone. Pharmacy, pharmacy. Phobia, phobia. Phrase, phrase. Elephant, elephant. Შემდეგ ასოთა შეთანხმებას WH აქვს ორი ვარიანტი ასევე. პირველ ვარიანტში იკითხება როგორც W, W. პრინციპში როგორც თავად W. არის სამი მსგავსი ბგერა. W, V და U. სამივე განსხვავდება ერთმანეთისგან. ძალიან ხშირად W-ის ნაცვლად ამბობენ V-ს, რაც ძალიან უხეში შეცდომა და ასე არ უნდა თქვათ. ეს არ არის V, ეს არის W, W, W. Okay, wa. Vs შემთხვევაში კბილები და ტუჩები ერთმანეთს ეხება, მაგრამ ws შემთხვევაში არა. Wa. Wa. მოდით გადავიდეთ ციტყვებზე. White. Wa. White. როდესაც ამბობთ ამ ბგერას, წარმოიდგინეთ, რომ ძალიან სწრაფად უნდა თქვათ u და მერე უცებ გადახვიდეთ შემდეგ ხმოვანზე. მაგალითად, რომ ივარჯიშოთ ციტყვაზე white, შეგიძლიათ თქვათ white. White ჯერ ნელა და მერე უკვე ჩქარა. მაგალითად თქვათ სიტყვა white ნელა. გამოგვივა white, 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 white. ხო? როდესაც ამბობთ ჩქარა, გამოგივათ ის, რაც გჭირდებათ. White, okay? ივარჯიშეთ მთავარია. მეორე სიტყვა ასევე იწყება WH-ით და იკითხება როგორც what. What? ხო, ესეც შეგიძლიათ სწრაფად თქვათ what, what. და თუ სწრაფად იტყვით, გამოგივათ what, ხო, what, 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 what. Okay, what. მესამე სიტყვა ასევე იწყება WH-ით და იკითხება როგორც when, when, when. Okay, when. ანუ სწრაფად რო თქვათ, გამოგივა when, when, when. მეოთხე სიტყვა ასევე იწყება WH-ით და ასევე იკითხება როგორც w, will, will. ხო, სწრაფად რო ვთქვათ will, ძალიან ნელა რო ვთქვათ, გამოგვივა will, will. ხო, ეს will ძალიან სწრაფად რო ვთქვათ, გამოგივათ will, will, w, will. და ბოლო სიტყვა ასევე იწყება WH-ით და ასევე იკითხება როგორც w, whale, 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 whale. Okay, სწრაფად თქვა და გამოგვივიდა ზუსტი სიტყვა whale, whale, w, whale. მოდით გავიმეოროთ. WH პირველი ვარიანტი არის w, white, white. What, what. When, when. Will, will. Whale, whale. მოდით გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტი უფრო ადვილია, იმიტომ რომ მეორე ვარიანტში WH იკითხება როგორც h, h, h. მაგალითად პირველი სიტყვა არის who, who, who. ხოლო მეორე სიტყვა არის whom, whom. Whom. მესამე სიტყვა იკითხება როგორც whose, whose, whose. მეოთხე სიტყვა იკითხება როგორც whole, whole, whole. და ბოლო სიტყვა იკითხება როგორც whoever, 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 whoever. ანუ გვაქვს ორი წარმოთქვა, w ან h. ფაქტიურად ერთ-ერთ ვარიანტში მუნჯი ბგერა არის H და იკითხება W, ხოლო მეორე ვარიანტში მუნჯი არის W და იკითხება H. მოდით გავიმეოროთ. WH მეორე ვარიანტი არის H. H. ჰაეროვანი, ხა? H. H. Whom. Whom. Whose. Whose. Whole. Whole. Whoever. სულ ეგ იყო, იმედი ეს ვიდეო იყო თქვენთვის სასარგებლო და ბევრი რამ ისწავლეთ. თუ ასეა, მოიწონეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ასევე მე სტუმრეთ Instagram-ზე, იმიტომ რომ იქაც გიზიარებთ უამრავ სასარგებლო მასალას. მე კი გამშვიდობებით, ულამაზეს დღეს გისურვებთ, დროებით.